o rituali. იმ დღეს, როცა გიორგი მდააპირა არჩილიანთა სწასვლა მოჯამაგირეთ დასადგომად, ისეთი მხიარული სახე ჰქონდა, რომ ოთარანთქვრივმა სიამოვნებითას თქვა: ძრივს შუბ გახსნილი არ ავნახე. სიამოვნებით კის თქვა: ამაზე თოცი თქმის და არაცა. ეს რაღაც მზიან ჯრდილიანი სიამოვნება იყო. მზიანი იმიტომ, რომ უხაროდა შვილის სიხარული. ჩრდილიანი იმიტომ, რომ ეწუხებოდა დედური წუხილი, სტკიოდა დედური გული. რა თუ ხარიან ჩემგან წასვლა და სხვასთან ყოფნაო. მზე და ჩრდილი, ნათელი და ბნელი, ტკივილი და ამება ერთმანეთში გაება და ჩაეწნა. დედამ შვილს ჩაულაგა ერთი ხელი უკეთესი ქვეშაგები, საცვალი ტანის სამოსი, კაილეკურის შალის ჩოხა შალვარი, ყანაოზის ახალუხი, ორი წყვილი თავისი სხელით მოქსოვილი ჭრელი წინდა, ახლად ნასყიდი ყაითნებით მორთული საცვეთები, ბაზარში განგებ შეკერილი და ყაითნებითვე დახლართული ქვემოური კალამნები. ყველაფერი ეს გამოუკრა ჯერ სუზანში, მერე ფარდაკში და შეჰკრა მაფრაშასავით თოგებით. დედი, დედი, ეს რა ამბავია? კითხა გათინებით შვილმა, როცა ეს სამზადისი დაინახა. ცხრამთასი კითხო არ მისტუმრებ, რომ მაგოდენა ბარგი ბარხანასთან მატან. არა შვილო, უამისობა არ იქნება. დე იცოდნენ, რომ ოჯახის შვილი ხარ და არა ეული ვინმე, ბოგანა. დე იცოდნენ, რომ ოჯახიდან გასდი ხარ და არა უოჯახობიდან. განარიცია, გაგონილს თვალით ნახული სჯობია. დე რაც ყურით გაუგონიათ, თვალითაც ნახონ. სასაცილოთ ამიგდებს მთელი სოფელი ეგრე ბარგ აკიდებული რომ ნახონ. თავსაცილს კაცი არ მოუკლავს. კაცი რომ სულელების კმილთა ღრეჭას ახვეს, სად წავა? მეტის მეტია დედი ამოდენა ბარგი, თითქო ქალი ვიყო და მათხოვებდე. ქალი რომ იყო ეგრე ადვილად ვერ გამიფრინდებოდი ხელიდან. ქალი ხომ უფრო საბოლოო არ არის დედმამისათვის. ქალი მოდის იმისათვის, რომ წავიდეს და სხვაგან გაიკეთოს ბუდე. მართალია, მაგრამ ქალი მინამ გათხოვდება, დასაფრენი ბღარტია და ფრთას ქვეშ უზის დედასა. როგორ წნილად შემინახავდი თუ? მაგას არ გეუბნები. ქალი ბეც შინ მოელოდინება, კაცი კი გარეთ ეძებს. გიორგი აიმრიზა, ხმა აღარ გასცა, მიტრიალდა და კუთხეში რაღაც ფაცური დაიწყო, ვითომ ეძებს რასმე. ოთარანთქვრივმა ეს უცებ გაწყვეტა ლაპარაკისა შენიშნა და არ შეიმცნია კი. უფრთხის ახლოს მისვლასა უიფიქრა დედამ. გიორგი პატარა ხანს შემდეგ ხელახლად მიუტრიალდა დედას, ხელი ჩაჰკი და შეკრულ ბარგსა და ეგრე ხელჩაკიდებისაგან ერთ მხრივ გადახრილმა უთხრა: ნება შენი იყოს დედი, ამ ბარგი ბარხანით მიუვალ. სთქვა ესა, მხიარულად შეიგდო მხარზედ ბარგი და გასცია. ოთარანთქვრივმა დიდხანს ადევნა თვალი დერეფნიდან. დიდხანს ადევნა, დიდხანს, მინამ თვალთაგან მიეფარებოდა შვილი. თითქო ხმა მოუღებლად იხვე წიმუდარებოდა. ერთი მაინ შემომხედოსო. მაგრამ გიორგი მუკან აღარ მოიხედა. დედას გულმა ტეხა დაუწყო. უკან არ მოიხედა. დაიკვნესა დედა: ჩემგან მიდის, თითქო ძაფიც არ იჯებს. სხვაგან მიდის, თითქო თოკით ეწევიანო. ფეხმდგომელას ოთარანთქვრივს თავი ძირს ჩამოუვარდა დამბლასავით, თითქო კისრის ძარღვი გაუწყდა,
ვეღარ შეიმაგრა და ნიკაპით გულზეთ დასაბჯენად ხადაიგიდაო. ჩემგან მიდის და პატარა ნახველიც უკან არ ახედებს. განა აქ არა დარჩარა. სხვაგან მიდის და სიხარული მარტო წინ აყურებინებს. განა ყველაფერი იქ არის, სულ ყველაფერი. დაიქვნე სახელახლა დედის გულმა. ამის თქმაზე თოთარან თქრივმა კაბის სახელოწა მოიწია და მთელი მკლავი დაჭიმულ სახელოთი მოისო თვალებსეთ. თვითონაც არ იცოდა რა თაქმნა ესე. ეს უნებურად უცოდნელად მოუვიდა. ხელმა თავის თავად დაასწრო, მინამ გული ცრემს წამოღურიდა. თითქო ხელი არ დაეკითხა გულს, არ დამაგვიანოს, არ დამიშალოსო. ოთარანთ ქრივს თვალში ცრემლი არ უჩანდა. განა აქვს კი ცრემლი ცეცხმოკიდებულ გულსა. ჩამოჩდა ოთარანთ ქრივი დერეფნის დირესეთ. ჩაჰკიდა კულავაც თავი და ორი სავეი დაყვით მუხლების თავზეთ დაებჯინა. ოთარანთ ქრივი ფიქრმა წაიღო. დედაშვილობაში შენ ჩემობა რათ არის? კითხა ოთარანთ ქრივმა თავის თავსა. დედაშვილობაში ორი თვალი რათ უნდა იყოს? ნეტა დედა სხვასავით მაინც ორი თვალი არ ჰქონოდა. თუ აქვს, რათ უჭრის ერთი თავისად მეორე შვილისად? გული რათ იხედება გარეთ ორის თვალითა? რათ? რატომ ერთი თვალი არებრმავის, როცა მეორე იყურება? ვინ ვისთვისაო? რა საკითხავია დედაშვილობაში? ვაი, რომ საკითხავი ყოფილა! ამის ჭიდილია თურმე დედაშვილობაცა. დიდხანს იტრიალა ამ ფიქრების მორევში გულმა და გონება მოთარანთ ქრივისამ. მერე თითქო რაღაც ხიდი გაიდო მორევიდამ გამოსასვლელად. წამოდგა ფეხზე და ხმამაღლას თქვა: არა შვილო, შენ გაიხარე, შენ. მე კი მე ჩემისათ მაყურებელს თვალს დავიბრმავედ და შენი სათმაყურებელი თხა ვივლი და ვიცოცხლე. ალბათ. დადგა მაცხარი შემოდგომა. სოფელში გამართა ქვევრების რეცხვა, საწნახელების ხიზვა და წმენდა. ქარვასავი ჩაფერიანებული ყვითელი ტევნები თეთრი ყურძნისა, მაყვალსავით შავად შეგუძნული საფერავის ვაზები იწვევდნენ პატრონებს და საკრებად. მალეო თორემს დუღვარ და გადმოდივარ. დაიკრიფა ვენახები, დაიწურა ყურძენი, დადუღდა მაჭრები, მისყდა სოფელში ხმამაღალი სიმღერა საწნახელში ჩამდგარ ხელი ხელ გადაბმულ მუშების. მხიარულმა მაჭრობამ თავისი დრო მოიჭამა და მიყუჩდა, თითქო მოიღალა და მოიკანცა. მოვიდა შუაგული შემოდგომის. სოფლის ორღობეებში დაიწყეს ჭრიჭინი მძიმე დადებულ თივის ურმე. არჩილსაც ოთხი საძნაურემი შეება. თივას აზიდინებდა და შინ ეზოში გომური სახლო მაღალ ბოძებზე შემდგარ სათივეზე ადგმევინებდა, რომ საქონლის პირი არ მისწვდეს და არ გააფუჭოს. მზეჯერ მთას არ გადასცილებოდა ჩასასვლელად. იქ წვერზე შემდგარიყო და თითქოს ნანობდა. რადვეშურები და ამ ლამას ქვეყანას ეგრე ადრე რად ვეთხოვები? გრილმშვიდობიანი,
უნესტო უღრუბლო საღამო შემოდგო მისა, კუცსაც კი ფეხს აადგმევინებდა და გარეთ გამოახედებთ. არ ჩილდა კესოც გამოსულიყვენ სახლით. ჩამოსულიყვენ დაბლა იქერთ, ბორცკზე დამსხვდარიყვენ და შესცქეროდენ გამალებულ მუშაობას გლეხებისას. არ ჩილს არაერთხელ უთქვამს კესოსათვის, მიამათთაგან ზოგჯერ ჭკუასა და ხშირად ენასავს სწავლობ. ოთხი ურემი ოთხ კუთხივ მოსდგომოდა სათივეს. სამი დაცლილი იყო და ერთი დანღა აწვდიდნენ თივას. პეტრე! აი პეტრე! დაუძახა შორიდან მომავალმა გიორგიმ თივის მდგმელს. ბაღისკენ გადახრილია ეგ თავი სათივისა, გვერდელად აკყავ, არი ვარგებს, გასწორებ. გიორგია, საიდან იძახის? იკითხა არჩილმა, რადგან იმ ხრიდან საიდანაც გიორგი მოდიოდა, არჩილს წინ ურემი ეფარა. ურმის გამო ვერც გიორგი დაინახავდა არჩილსა და კესოს, ვერც ესენი გიორგის. საიდან მოსდიხარ თოხით მხარზე? შეეკითხა არჩილი, როცა გიორგი ახლო მოვიდა და საღამო მშვიდობისა უთხრა დაძმას. წყალი გადმოარდნილიყო ამ ჩვენს პატარა ბახში წისქვილის რუიდან და იმის გადასაგდებად ვიყავი. რა სიძახოდი? არაფერს. ცოტა თანაბრად ვერ ადის, ვიწროდა მთივა. ავდრის წყალს დაიგუბებს და გაფუჭდება, ის დაუძახე პეტრეს გაასწორე მეთქი. აბამა ჩვენე, არჩილი წამოდგა, გიორგი გაუწყა და მეორე მხრიდან შეახედა. მართალი ხარ, უთხრა გიორგის არჩილმა. პეტრე, გიორგი მართალს ამბობს, თავი ვერ ედგმის კარგად. პეტრემ შუასარზე შემუწნელს ხელი მოჰკიდა და ეგრე ხელმომაგრებულმა შემოუარა ირგვლივ სათივეს, ჩახეთ ჩამოხედა და დაიძახა. ეი, იაკი ღმერთი არ გამწყრომია, ფუ, გასწორება უნდა. გიორგი, ერთი თუ კაცი ხარ, რა უმეშველე, თორემ დღეს მარტო კა მე მაგას ვეღარ გავათეებ და საქმის სახვალიოდ გადადება კი მეზარებო. კაცო და ორმა კაცმა მაგვიწროზე როგორ მოვიკიდოთ ფეხი? აზდახა გიორგი. მაშნუ დამზარდები შენი ღმერთის გულისათვის. მე მკლეებიდან მოვწყდი, შენ შესვენებული ხარ, მალეც გაასწორე. ავა ერთი თუ ბიჭი ხარ, მათ სიზამ და მარილსაც ზედ მოაყრიო. იცი კი დადგმა თივისა, კითხა კესომ ამჟამად აქ მოსულ. ამბობენ მაგას ცოდნა უნდა. ხელობა რა არის ქალბატონო? შეხიმა გიორგი. განა სადგავისერთ, მაშაბა ეს ბურთი და ეს მოედანი. პეტრემ შუა სარზე შემუწნელს ხელი მოჰკიდა, ჩამოცურდა და ფეხი ძლივსღა მოაღწია საძნე ურმის ჭალებამდე. როგორც იყო ჩამოვიდა, მივიდა გიორგის მხარზე ხელი დაჰკრა და ტკბილის გულით უთხრა. ჩემ კისერზე იყოს, ჩემო გიორგი, არ დაგეკარგებ. ეი, შვილო და ძმაო, კაცი რომ დაბერდება, შვილდი ძირს უნდა დაზდოს. რადო? კითხა გიორგი. მადო ჩემო კარგო, რომ ბერი კაც თვალიც ატყუებს და ხელიც ღალატობს. ის ქარი აღარ აქვს, რაც ახალგაზდას. ახალ სანამუდრეგალსა ერის ჯობია ჩანჩალი გულს ნუ გაიტეხო. გაცოცხლა შვილო ღმერთმა, თქმაც იცი და კეთებაც. გიორგი მეს უკანასკნელი სიტყვები ვეღარ გაიგონა, მაშინვე ავარდა ურემზე და თვალის დახამხამების უმალ სათივე ზედ თავზე მოექცა. მიშალ მოშავა, ჩამოყარა ძირთივა, დაადაბლა სათივე და რაკინახა რომ აქედან ეხლა სწორედ წავო, დაიწყო თქმა. მინამ დიდი ბინდი ქვეყანა შეეყრებოდა, გიორგიმ თავი საქმე გაათავა. ცეცხლია, სწორედ ცეცხლია, დალოცვილი შვილი ეუბნებოდა არჩილს გულმართალი პეტრე, რომელიც ქვევიდან შესცქეროდა გამალებულ მუშაობას გიორგისას. მართლაც და კარგი რამ არის,
ყერი დაუკრა არჩილმა. კარგიო, ბადალი არ ახავს ამ სოფელში, ბადალი. გიორგი მთავის საქმე რომ გაათრა, პეტრეს გადმოზახა. აბა ერთი პეტრეს შენებურად დაუარესი მგლი კარგად შემოკვერცხლია თუ არაო. პეტრამ აუარჩეუარა, სათივეს და აზდახა. კარგია, კარგი, ამას ხო აღარა უნდარაო. გიორგი მწავლო ხელი წნელს, ფეხები თივას მიაბჯინა, დაშჭიმა წნელი და დაიწყო ჩამოცოცვა სათივიდან. შუამდე მოვიდა თუ არა, უეცრი გაუწყდა წნელი. გიორგი პირაღმა გადმოქცეული წამოვიდა მაღლიდან, ურმის ჭელზე დაეგო ზურგითა ჭალმა ვეღარ გაუწვო, გადაწყდა, მაგრამ ზურგის ძვალი კი შეუნგრია. არჩილი, კესო, ხალხი მისვინდნენ და გიორგი ცოცხალ მკვდარი ნახეს დედამიწაზე პირქვედა მხობილი. ზოგი არჩილმა, ზოგი კიდევ სხვებმაც როგორც იყო წყლული შეუხიეს და სისხლის დენამაც ცოტა არ იყოს უკლო. ცოცხალ მკვდარი გიორგი და გულშემოყრილი კესო ცალ-ცალკე შეიტანეს ხელით სახლში. ზარი არჩილმა თავის ოთახში ატანინა და თავის ლოგინზე დააწვენინა. მაშინვე კაცი აფრინა მკურნალის მოსაყვანად მახლობელ ქალაქიდან. ორი სამი კაცი კიდევ სხვადასხვა სოფელში გაგზავნა, სადაც შინაური ჯარა ექიმები ეგულებოდნენ და შინა კაცებმა დაუსახელეს. თვითონ იმათ სოფელშიაც იყო ერთი სახელგანთქმული ჯარა ექიმი, ოფოფანთ დემეტრე. ისიც დაიბარეს. ნახევარ საათი არ გასულა, დემეტრე ჩამოვიდა. გასინჯა დემეტრემ გიორგი, კარგა ხანს სინჯა, კარგა ხანს იქნია თავი და ბოლოს უთხრა არჩილს: არა ბატონო, მე მაგას ხელს ვერ მოვკიდებ, ეგ ამ ქვეყნის აღარ არის, მაგისი ბოლო ეგა ყოფილი. ერთი თუღმე გრძელს ხელი დაადე, რაც გინდა მთხოვე ოღონდ, მაგის ცოდოს ნუ დაატრიალებ, ჩემს ოჯახში, ჩემს თავზეო, ეხვეწებოდა არჩილი. იმ უბედური წუთიდან არჩილი აღარ მოსწილიები გიორგის. გიორგის წინ ლოგინთან დაჩოქილიყო, მომაკო თავის ცივი ხელი თავის ხელის გულზე დაედოდა, თვითონაც არ იცოდა თუ რისთვის უზილავდა ხელით ხელს. ტყუილიყა წვალება იქნება უბედურის. ამაღამ დიდი საქმეა თუ გაატანე. შიგანური სულ შენგრეული აქვს. მერეთა ცოდუ არ არის ასეთი ბიჭი მოკვდეს, წამოიძახა გულამოჩდომით არჩილმა და თავი ჩაჰკიდა დიდის მწუხარებით. აი, აი, რომ ცოდოა, დაიღმუილა ვიღაცა მტირილის ხმით, ყველა მითით მიიხედა. ბნელ კუთხეში მობუზული ქვითინებდა ბერი კაცი. არ გებრალები ჩემო სოსიალ, რომ ასეთი ცოდო დატრიალდა ჩემს ოჯახში, ჩემს თავზეო, შეშჩივლა არჩილი. ოღონდაც, ბატონო, ოღონდაც, წაიქვითინა ეხლა კი ხმამაღლა მეწისკვილემ, რა კი გული ვეღარ შეიმაგრა. ვაი მაგის დედის ბრალი, ვაი! მარტო ეხლა მეწისკვილის ხსენებამ მოაგონა არჩილს ოთარაამ თქვრივი. ამ ვაი ვაგლახში არავის მოგონებია, შვილის ამბავი დედისთვისაც შეატყობინებინ. ოთარაამ თქვრივმა ჯერ არ აიცოდა და მეტად შეწუხდა არჩილი. არ იცოდა რა გზით, როგორ გაემშხავნებია დედისათვის ეს ამბები. ამ ფიქსსა და წუხილში იყო, რომ უეცრი გისავეთ გაფეთებული შემოიჭრა კესო. როგორ არის არჩილი, როგორ? კითხა ძმასა და მაშინვე გიორგის ლოგინთან მიიჭრა. კესომ დახედა გიორგის. გიორგი ცალ გვერდზე დაეწვინა ასე, რომ პირის სახე კესოსაკენ ჰქონდა მოქცეული. კესომ ნახა, რომ ეს ბრგე ყმაწვილი კაცი ძლივს ხა ფეთქავს, პინეულად შეეკეცა შუბლი. ორი ხელი ორსა თვალსა მიიფარა და თითქო მოგუბებული ცრემლი უკუბრუნდა აქციოს, რაც ძალი დაღონე ჰქონდა დაუწყო სრესა თვალებს. კესო, ნუ შევატყობინებთ დედას, კითხა ძმამ.
როგორ თუ ნუ შვილი მოუკალიდა აღარც კი შევატყობინოთ რომ ცოცხალს მაინც მოუსწროს სული დედის კალთაზე მაინც დალიოს გაგზავნეს ბიჭი დედასთან მალე მოვიდა ოთარა ამ თქრივი თუმცა ფეხა ჩქარებით მაგრამ ისე გულდინჯად შემოვიდა გიორგის ოთახში რომ თითქოს შენათვალი არაფრად მიუჩნევია და აი ნუშიაც არა მოსდისრაო სახე კი უფრო ჩამოშჭკნოდა წარბები შეჭუნხნოდა და საფრანის ფერიეთო იმასთან გაგზანილი ბიჭი კი გოგო ბიჭებში ლაპარაკობდა შენათვალი უთხარი თუ არა ეგ ვეპა დედაკაცი კინახამ თავზე არ წამომეკცაო რა გატირებს ჩემო კარგო უთხრა გზადაგზა მიმავალმა დედამ ტირალ კესოს განა სატირლათაც გაგვიხდა საქმე ხმარავენ გასცა რიგისა და გრძალვისაგან ზარი დიდი იყო ოთრან თქვრივი მივიდა შვილის ლოგინთან და რა დახედა ცოცხალ მკვდარ შვილსა ერთი საშინელი შემოიკრა თავში ხელი და იქავ მუხლი მოეჭრა და ჩაიჩოქა ხმა გაკმენტილ ოთახში ენა ვეღარავინ დასწრა ასოც ვეღარავინ შეატოკა მარტო ერთადერთი სანთლისალი თრთოდა ლოგინის თავზე სხვა ყველა სულიერნი გაქვავდნენ თითქოს მარილის სვეტებად გადაიქცნენ დადუნდა შეძგა ყველა და მარტო დედაშვილობის საწოდაობა ღა თავის დიდებული ზარით ღაღადებდა უთქმელად ხმა მოუხევლივ ამას მარტო თვალი გულისაღა თუ ხედავდა და ორი გულისაღა თუ ისმენდა თორემ ხორციელი სმენა ხორციელი ხედვა ამისთვის უღონ უკანასკნელი განდობა ღდელი ღდის გულისათვის ღდელი დაიკვნესა დედამ რა ცოტა გულს მოეშვა და დაბნეული გონება მოიკრიბა მოიყვანეს ღდელი და შვილი უზიარეს სანამ ეს მოხდებოდა ოთრან თქრივი თითქო ღონეზე მოვიდა ჯერ ხომ გულმა გასტეხა მერე თვითონ მოერია გულსა თვითონ გაიტეხინა გული როგორც ტყვიანა კრავი ვაშკაცი ისე გაუძალიანდა გაუკერპდა გაუჯიქთა ტკივილსა და წმადაქვას ოთრან თქრივმა ერთ მუხლზე წამოიჩოქ გადააწვდინა ხელი გადახადა საბანსა და გულზე ხელი მოუსვა ხმა ჩაკმენდილსა და თვალებ დახუჭულ შვილს დედის გულთან ხილავმა გულმა პირველშივე შეიტყო რომ აქ საშველი აღარ არის რა და სიკვდილი შვილს ხელიდან აცლის აღარაფერი იკითხა აღარაფერი იძია იმედ გადაწყვეტილი მარტო იმას ხა ელოდებოდა რომ ისე არ მომიკვდეს რომ ხმა არ გამცეს არა მითხრას რაო შვილო გიორგი აბა ერთი მომხედე შენს დედას რა დაგემართა ბიჭო ვაშკაცი ისე რამ გძლიერო დედისთვისაც თვალს არ ახელო შვილმა იგზნო დედის ხელი თავის გულზე თუ ხმამ დედისამ გამოაბრუნა ეს კი იყო რომ თვალი აახილა და უღნოდ მოატარა გარშემ მალე ისევ მიელულა თვალი ისევ დაეხუჭა და ტუჩებს ხა დაუწყო ტოკო თქმა უნდა და ილაჯი აღარ აქვს დაიკვნესა დედამ და ამის თქმაზე ორი სხვილი ცრემლი ჩამოუგორდა თვალთაგან და გაფითრებულ ლოყებზე ნავალი დააჩნია თითქო მდუღარე ტყვია იყო და საცა გაიარა ამოსწვა
სახე კი არ უტიროთ. არა, გაკერპებულმა დედამ სახეს არ აღმოა ბეჭდინა. წვავე ტკივილი გულისა, ძალის ძალად გაყინული ცრემლი კი დაადნო ცეცხლ მოკიდებულმა გულმა და ძალის ძალად შეკრულ სახეს ერთი ხაზიც ვერ შეუშავ. წყა დაიხრიალა გიორგიმ და ვერ კი დაათავა სიტყვა. წყალი დაიძახა რამოდენიმე ხმამ ერთად. დემეტრე მურჩია, ღვინო დაალევინეთ, უფრო მოაღონიერებსო. შვილო, დედის ერთავ, მამის ობოლო, ერთი კიდევ შემომხედე, ერთი კიდევ შემომკვნესე. შენატრა დედამ და ტუჩებთან მიუტანა პატარა თასი ღვინო. გიორგიმ 2:16 დალია და ცოტა თითქოს მოხონიერდა. თვალი ხელახლა ახილ მიატარ მოატარა გარშემო და უეცრივ გაუშტერდა. დედამ შვილის თვალი სისწრივად გახედა და ტირალი კესო დაინახა. დედი, ხედავ ამ ანგელოს? ხედავ შვილო. დედი ღვინო, დედამ კიდე დაალევინა ღვინო. ეგ იყო ჩემი ბედის წერა. არა ნელო, არა. არჩილმა გაღოცებით შეხედა კესოს. კესოსაც ელდა ეცა, გაფითრდა, გაშრა, გაშტერდა. დედას კი არე უცხო ეს ყოველი. არც არჩილმა, არც კესომ, არავინ არ გაბედა ასეთი ზარიანის დროს ხმა მოეყო. ყველა სმენად იყო გადაქცეული. აი, ერთი შენ კალთას მამთხოვინა და ისე მომკა. ინატრა გიორგინთა მისმა თვალებმა უფროს თქვეს ხვეწნა და ვეთრება, ვიდრე ენამ და ხმამ. კესო მიორდა და თვალცრემლიანმა გიორგის შუბზე აკოცა. თავი რომ აიღო, ცრემლი მოსწყდა და მომაკვდავს გულზე დაეცა. ამ პატარა უეცრმა ცრემლმა ერთხანად შეესწრა გიორგი და შეაჟუჟოლა. ეს პატარა ცრემლი თითქო უკვდაების წყაროდ ეპყურა. იამ გაუხარდა, მოსულიერდა. თითქო მამალი სიცოცხლე უკანვე დაუბრუნდა. ხედავ დედი, ცოცხალი მაგის ღიმს ვერ ვეღირს. აი კუდები და მაგისი ცრემლი ზედამდე. არა ვნან, არა. მივდივარ და თან მიმაქვს მაგისი ცრემლით განედლებული სიყვარული. ნუ იწუხ დედი, შენგან გამიგონია, რასაც არა ეშველება რა, კაცი არ უნდა აეთრევინოს. ნუ მიწყენარჩი, ნუ ჩელ განა არ ვიცოდი მე ვინ და შენ ვინ. სად მოგწდებოდი ცაში ვარსკვლავს? გული გწდებოდა, გული. ხელი კი ვეღარ. მინამ ცოცხალი ვიყავ, ვერ გაკითხოთ. ცხვენოდ, მეშინოდ, მერიდებოდ. აი ეხლა კოდები და გეუბნები.
ოდარს რაღამ მოეკითხება. ოდარი ყველა თანაპარიო. თავი უღონოდ მოსწყდა ბალიშზე. თვალები ისე მიელულა და მარტო ხელს ღაფათურებდა, თითქო ვიღაცას ეძებს და იმისი პოვნობდა. პატარა ხანი კიდევ და გიორგი აღარ იყო, გათავდა. დაიკივლა დედამ და ზეგ გადაეშვა მკვდარშვილს. აღარც ხმა, აღარც კრინდი ადამიანს ეგონებოდა. დედამ შვილის გულზე დალია სულიო. ცოტა ხანს ეს დასტოეს, იქნება გულს მოეშვასო, მაგრამ რა კი ნახეს, რომ ეს დედაკაცი აღარც იძვრის, აღარც ხმას იღებს. ფიქრი მოეცათ, ხომა რა უტყდა რაო. კესო მივიდა და ლამობდა აყენებას. ოთარანთ ქვრიმა მაშინ ხამ მოსცა ხმა. თქვენი ჭირი მეტ მარტო მამყოფეთ ჩემს კვდარშვილთა. მე არ ამიშოს რა, მე ისეთ ვარსკვლავზე ვარ გაჩენილი. მე ბეჭდი ვაირო არ ამიშოს რა, ყველა გავიდნენ, დაცარიელდა ოთახი. ეხლა კი წაიშინა თავში ხელი ოთარანთ ქვრიმა, რა კი თავი მარტო იგულა. გიორგი შვილო, გიორგი ჩემი გიორგი აღარ არის, აღარ. ღმოდა ხმა და პლატედა. შვილო, შვილო გიორგი, მამი კუდი, წამიხველ, წამიხველ, წამიხველ და აღარ მამიხველ. ბიჭო, შენი დასატირალი ვიყავდა, მე დაქტირი. შენი დასამარხა ვიყავდა, მე გმარხო. ბიჭო, ამ ხელებმა გაგზარდეს და ამ ხელებმა მიცა როგორ უკყავს. ვაი დედას, ვაი შენს დედას, ამის მომსწრესო და ხელ მეორედ გადაეშვა შვილის გაციებულ გომსა და ტირილი კი არა, ქვით ქვითინით გოდება ხა ისმოდ. ოი, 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 გაისმა ოთახში ფხავისავით ვიღაცის ტირილის ხმა. ოთარანთ ქვრიმა იუცხოვა და თვალი წყრომით მოატარა ოთახში. ერთადერთი სანთელი ბევრს არასანათებდა ფართო ოთახში და ნამეთნავად ერთ კუთხეში ფნელოდა. აქ მობუსული კაცი დაინახა ოთარანთ ქვრიმა. თავის უნებური კაცი ნახა თუ არა გულჩვილი დედა უცბად ისე მჭახე ოთარანთ ქვრივად გადაიქცა. შენ ვიღას მეტი ჩარახარ, შეხვირა ოთარანთ ქვრიმა გაჭაბრებით. შენ საცოდაობას ვეღარ გაუძელ, ტირილი ყელთ მომებჯინა და არც მემინდოდა. ტირილი წამსკდა და ძროხასავით ბღავილს მოვკა ეს ზოქერტიალი. მერე აქრას უგდიხარ, მარტოდ შემეწოდე. ვთქვი, უცხო სახლია, ესეც ადამიანია, წყალს მაინც მივაწვდი მეთქი. ვინ ახარ? სოსია. ვინ სოსია?
თუ გაგონდები კარგია თუ არა და მაინც ღმერთმა გილხინოს თუ შვილის მერმეთ კიდევ რომ სალხენი დაგრჩენია ამ წუთის სოფელში. რატომ არ დამრჩენია? სიკვდილის მოლოდინი ხენა თუ არა გონია? ბებერი მეჭის კვილი როცა ყველანი გავიდნენ სხვებს არ გახოლოდა და აქ ბნელს კუთხეში ქურდულად მიმალულიყო წინანდებურად მოფუსული. წადი, აქ შენ ადგილი არა გაქვს, უთხრა ოთარ ანთქურიმმა. მარტო მინდა ვიღო. შენი ნება წავალ და კარებს უკან ძახსავით მივეგდები, თუ რამ დაგჭირდეს დამიძახე. კარგი, მომშორდი. ეძახის შუა ხანში შესულმა შემოდგომამ ზამთრისაკენ პირიქმნა და ნახევრად შექცეული ზურგი მთლად შეაქცია ზაფხულს. ის თფილ გრილი, ის მშრალ სველი, ის ციაგლურჯი შემოდგომა, რომელიც ჩვენმა დალოცვილმა ქვეყანამ ასეთ კბილად, ასელ ბილად იცის, მიბერდა და ჭაღარა მოერია. მისი ჭაღარა ჭირხლია. თაბარს წემინდორს დილდილაობით ჭირხლი ედებოდა და მხოლოდ შუა დღის გულზეთ მზე პირდაპირ დახედავდა თუ არა ჭირხს, ზოგს წყლად ქცეულს, მწყურვალი მიწასვამდა და ზოგი ორთქლად ცას აჰქონდა და ბამბის ქულასავით თეთრ ფუნჩულა ღრუბლად აქა-იქ ატარებდა თავისი თვალგადუწვდენელ სიგრძე სიგანეზე, სიღრმე სიმაღლეზე. მოვიდა ზამთარი და მოიტანა თოვლი. სწორედ შობის ღამეს ხელახლად მოვიდა დიდი თოვლი და სოფლის გზებსა და ორღობეებში თეთრ უმტვერო სუფრასავით დაეგო და დაეფინა. გლეხკაცობის სახლებს ჩალით და ზოგან კრამიტით დახურულებს მძიმედ დაედო თოვლი და ჭუჭყიანი თავსახურავები მორთო თეთრად, თითქო ძალზე გარეცხილი ჩადრები გადააფარაო. კაკლის ხეები ეზოებში და ხილისანი ბაღჩებსა და ბაღებში შეიკუნძლა ახალის თოვლის ქულითა და შავად გაშიშვლებული ტოტები თეთრად გამოლამაზდა. ორღობის ღობეები ზოგან ჯარჯით, ზოგან წალვით დახურული სქლად დადებულ თოლქვეშ ისე შჩანდა თითქო თეთრი საფარავი აქვთ გადაჭედილი ზემოდანამო. თოვლი რომ გადიღო, ბევრს ხანს არ გაუვლია, კიდვა მოუჭირა. აცივდა, აყინდა. ძველს თოვლში შეპარებული სითფო დღისა თოვლიდან ჯერ კიდევ წყალს აწვეთებდა, მაგრამ ყინვა არ უშვებდა და ყინულად ქცეული ნაწული ჩურჩხელებისავით ეკიდა ხის ტოტებს, ღობეების ნაპირებს, ჩარდახებისა და ბანების გარეშემო. ღამი არ იყო ბნელი. ცაზე დრო გამოშვებით კაშკაშა მთვარე ხან გამოჰყოფდა ხოლმე ღრუბლებიდან თავს, ხან ისევ ღრუბლებში გაეხვეოდა, თითქო ღრუბლის ბნელი და მთვარი შუქი ერთმანეთს ეჭიდებიან და ხან ერთია ქვეშ, ხან მეორეო. სოფელს დიდი ხანია ეძინა იმ გულიანის ძილითა, რომელიც მართლა სასვენია და არა სანებიერებელი. მისწყდა სოფლის ხმაურობა, დღის ჟღივილ ტივილი, მისწყდა ადამიანის ფეხის ხმაც. ახალ მოსულს თოვს, ყინვა დაკრულს არსად არ აჩნდა ნაფეხური ადამიანისა. სოფელს ხმა გაეკმიდა და თითო ორულა ადგილას მეტის მეტად ფრთხილის ძაღლის ყეფაღა ისმოდა ხანდისხან. ყველას ეძინა, ყველას, ერთის მეტს. იყო სახლი, სადაც იმერც არ ეძინა. ამ სახლში ბნელოდა, სანთელი არენთოდა, მარტო კერაში თავხებს სისქე კუნც ცალგვერდზე ცეცხლი ეკიდა და უგემურად ბოლავდა. როცა ნაღვერდალ მოსხული გამომწვარი გვერდი თხისა დრო გამოშვებით პატარა ენასავით ალსწამოაგდებდა, ერთი მხარე სახლისა პატარა მანძილზე ცოტა ხნობით მოშუქდებოდა.
კერასთან ცეცხლის შორი ახლო ძაღლი იწვა. რგვალად გადმოხქეკა თფილი ნაცარი, თვითონაც გორგალსავით დახვეულ-ჩახვეულიყო. უკანაფეხები წინ წამოეყარა, წინანი უკან. თავზეთ ბანჯგვლიანი კუდი გადმოეფარა, ცხვირი კუდის ბოლოში წაეღო და ეძინა. ძაღლის გვერდით, ცოტა მოშორებით, ვიღაცა მოხუცებული დედაკაცი კერასთან ცეცხლა პირასვე იწვა დედამიწაზეთ გაშლილ ქვეშაგებში და გულიანად ეძინა. დედაბერის ქვეშაგების გვერდით ტახტი იდგა და ზეთ იწვა სნეული, ქვეშაგებად ჩავარდნილი, დამდნარი, მილეული და თითქმის სასიკვდილოდ მიხრწნილი. ეს იყო ის, რომელსაც მთელ სოფელში არ ეძინა. ვინ მეძახის? ვინ? იძახოდა ძილ დაკარგული სნეული თავის გულში, თუმცა არსაიდან კი ხმა და ჩამიჩუმი არ იყო. წადი, წადიო, რათ იძახის გული? რათ მეწევა? რათ? იტრიალა ღონე მიხთილმა სნეულმა იშფოთა, მივახწევ კი. ფეხის გადადგმის ილაჯი აღარა მაქვს, გზაზე დავეცე სადმე და სული დავლიო, ხომ საძაღლედ გახთა ჩემი ლეში. რათ მეძახი? რათ? შეჰკივლა ეხლა კი ხმამაღლა ვიღაცას კონესითა და ვაებითა და მაშინვე გადახედა ცეცხლ პირას მწოლარე ბებერ დედაკაცს, ხომ არ გამოეღვიძა და არ შემიტყო. მარტო ძაღლმა წამოიხედა, პირველში ერთი ყრუ ტყელში წამოიყეფა და რა კი დაინახა პატრონია და სხვა არავინ, წინანდებურად წახო კუდის ბოლოში ცხვირი და არხეინათ ისევ ძილს მიეცა. ბებერს კი ისევ ისე გულიანად ეძინა. სძინავს, სთქვა ისევ ჩუმად სნეულმა. მეც მალე დავიცინებ, სულთან ხუთავი კარს მირაკუნებს. დავიცინებ და მადლობა ღმერთსა. აღარ გავიღვიძებ. მეყოფ, მეყოფ. ამის თქმაზეც სნეული გაღუჩნდა, თქო რაც ტკიოდა დაუამდაო. კიდევ, კიდევ მეძახის. დღევანდელ დღეს დაიბადა, დღევანდელ დღეს. მოვდივარ, მოვდივარ. სთქვა და ქვეშაგებში უღონოდ წამოჯდა. ტანისამოსი იქავ თავით ელაგა, ჩაიცვა თბილი წინდები, თბილი ახალუხი, ზედ გადაიცვა კაბა, მოიხვია თავს შავი შალი, გადმოცოცთა ქვეშაგებიდან, წაყო ქოშებში ფეხი და უღონობა მსძლია. ფეხი წინ ვეღარ წასდგა, დაბარბაცთა და ცალის ხელით ქვეშაგებს უკანვე გადაებჯინა, არ წავიქცეო. ცოტა ხანს ეგრე ხელდაბჯენილი იდგა გარინდებული, როცა პატარა მოსული ერთა მისწვდა ჯოხს, ქვეშაგებზე თმიყუდებულს და ფეხაკრებით გავიდა სახლიდან. უღონო სიარულით ეზო გაიარა, ორი სავ ხელით წინ წაძღოლილ ჯოხზე დანდობილმა. ეზოს კარიდამ რომ ავანტყოფმა ფეხი ორღობეში გადმოდგა და დაინახა ახლად მოსული ფეხუხლებელი თოლის, თქვა: ჯერ უწმინდური და მურტალი ფეხი ადამიანისა, არ მოხვედრია და არ გაუცოდვიანებია ეს უცოდველი თოვლი. კიდევ მოვდივარ, მოვდივარ. ფრთხილს ძაღს პატრონის გარეთ გასვლა არ გამოეპარა. ადგა ნაცრიანი ბალანი ერთი ორჯელ შეიბღერდა, გაიპობღა, ტანი დაიგრძელა, ჯერ წინა ფეხები დაიჭიმა, მერე უკანა, გაიზმორა, დაამთქნარა და ზლაზნით გაეკიდა პატრონსა. დერეფანში რომ გავიდა, პატრონი აღარსაც სჩანდა.
ჩახტა დერეფნიდამ ეზოში, თოვზეთ ახალი ნაფეხური პატრონისა დასუნა და აუჩქარებელის ძუნძულით აედევნა კვალს. ბებერმა დედაკაცმა კი ვერ შეიტყო ავადმყოფის გაპარვა. იმას ისევ ისე გულიანად ეძინა. რაში გვანდნენ ერთმანეთს მძინარე და წამავალი? მართალი უთქვამთ, წუთის სოფელი ზოგისათვის მამა, ზოგისათვის მამინაცვალიო. წევა კრულვიანის საკითხავი. გათენდაშობა დღე. ჯერ თითქმის კარგადაც სარგათნებულიყო, რომ მინდვრის ფარეხებიდან ორს მეცხვარე თურს ოთხიოდე ჭედილა და ხუთიოდე თოხლი წინ გამოეგდოთ და სოფელში მიერეკებოდნენ. ბედნიერი დღეა და გახსნილ და იქნება გავყიდოთო. ძალიან აციოდა. ცხრები მიგოგავდნენ თოვლის გზაზე და მოაქანებდნენ თავისებურად დუმებსა. მეცხვარეებს ისე სციოდათ, რომ შეცივნული ხელები გულზეთ გადაეჯვარედებინათ და უბეში ეწყოთ. კომბლები კი იღლიაში ეჩარათ წინ გამოშველილები. გზა სოფლის სასაფლაოს ბოლოზე მოდიოდა და აქედან უხვევდა სოფლის ორღობისაკენ. მოვიდნენ ამ გზაზე თუ არა, სასაფლაოდან ერთი ღმუილი შემოესმათ. ეს რა ღმუის? იკითხა ერთმა. კაცო, აფთარი არ იყოს და არასთხრიდეს ვისიმე საფლავს, გავაფრთხოთ მადლია, სთქვა მეორემ და წელიდან დამბაჩა გაიძრო და დაცალა. ღმუილი პატარა ხანს შესწყდა დამბაჩის ხმაზეთ, მაგრამ ისევ მალე მოისმა. ეხლა კი ღმუილს წკავ-წკავიც მოემატა. აბა ერთი ვნახო, სთქვა ერთმა მადგანმა და გასწია სასაფლაოსაკენ. შორი ახლო მოვიდა ხმას და დაინახა, რომ ძაღლი წამოსკუპული იჯდა ვიღაცის საფლავზე. უკანა ფეხებზე ჩამჯდარიყო და წინა ფეხებზე დაბჯენილი და სოფლისაკენ პირმიქცეული საცოდავად ხმუოდა. გაუკვირდა მეცხვარეს, მივიდა ახლო და ელდა ეცა. ძაღლის სურქთუკან მკვდარი დაინახა. საფლავზე გარდი გარდმო გადაქცეულიყო. ფეხები აქეთ პირას მიწაზე ებჯინა თითის წვერებითა და ორივე ხელი იქით პირას გადაეკიდნა. თითქოს დომებია მთელი საფლავი ქვითა და მკვდარით ერთი სხვევნით გულში ჩაეკრაო. ელდა ცემულმა თუშმა დაუძახა ამხალაგს, ამხალაგმა ხმარ მოსცა, ორღობეში შეესწრო და ძახილი ვერ მისცუდა. გამობრუნდა თუში ნახულით გაოცებული. აქ რამ მოიყვანა ამ ყინვაში და რამ მოჰკლავ, ფიქრობდა გზადაგზა. თავის ამხანაგს რომ დაეწია უამბო ნახული, დახე ძაღლი პატრონს სარმოშორებია, წამოიძახა ამხანაგმა. დალოცვილი პირ უტყვია. ბარაქალა ძაღლო, ბარაქალა. მეცხვარემ და ნამეტნავად თუშმა იცის ყადრი ამ ერთგულის და მართლა საკებარის ოთხფეთისა. შეატყობინეს სოფელს, თუმცა შობის დღე იყო, მაინც დიდი და პატარა კაცი და ქალი გაიკრიბა და სასაფლაოს ზედ დაედო. ის მკვდარი ოთარანდ ქვრივი გამოდგა. ის საფლავი განათქმაღა უნდა, გიორგის საფლავი იყო. ის ძაღლი, მაგრამ ძაღს ვიღაი კითხავს? შეიქმნა ჟღივილ ყაღანი, ზოგი რას ამბობდა, ზოგი რას. მითამ არ იყო სალაპარაკო თუ? გაიბა ლაპარაკი, მითქმა მოთქმაში დაავიწყდათ, რომ მკვდარს პატრონობა რამ უნდა? ყველას ისე ხარბებოდა, ერთი გავიგო ვინ რას ამბობსო და საცა ჯგუფს დაინახავდა, ან ლაპარაკის ხითხაც ყურს მოჰკრავდა, იქ გარბოდა და მიეშურებოდა. გატყდა ეს რკინის დედაკაციცაო, ამბობდნენ ზოგიერთნი. ეს ფეს მაგარი ხეც წამოიქცაო. დედის ერთა შვილის დაკარგვა ძნელია, მერე რა შვილისა, იძახოდნენ დედაკაცები. აკი ეს გაუტეხელი დედაკაციც გასტეხა და გაანადგურაო. ბევრს ეცოდებოდა ეგრეთ გათავებული ოთარანდ ქვრივი. დამტირებელი კი არავინ იყო. ძნელია აგრეთ წასვლა სააქაოდამ, მაგრამ რა?
ვინც მოკვდა, თავსა მოუკვდა ოიტყვიან ხოლმე გლეხები. განა მართალი არ არის. არა, ზოგჯერ მართალი არ არის. აქ იყო ერთი კაცი, რომელსაც მოუკვდა ოთარანთქვრივი. ეს იყო სოსია მეწისქვილე. თითქმის 30 წელიწადია მაგ დედაკაცზე გული შევარდნილი ჰქონია. ჯერ გასათხოვარი ყოფილა, უთხოვნია და დაუწუნიათ. ის დღეა და ეს დღე სხვა აღარავინ უნდომნია. გული აღარავისეთ მისვლია. როცა ოთარანთქვრივი დაქვრივდა, მაშინ ერთხელ კიდევ გაუარა თურმე გუნებაში იმის მას შერთვამ, მაგრამ თავის გულში თქვა: მაგას ასეთი ქმარი მოუკვდა, რომ მე ფეხის ჩლიქადაც არ ვეკადრებოდი. ვეღარ შევბედავ, ვეღარა. სთქვა და ახლოც თურმე აღარ გაუარა ოთარანთქვრივსა რიდისა და გრძალვისაგან. სოსია მეწისქვილეს ეხლა ორივე მუხლი მოეყარა უსულო ოთარანთქვრივის წინ. იმის სიმკვდარი ხელი ხელთ ეჭირა და ქვითქვითებდა ჩუმად: ადე, რას ღმოი უპატრონო ძაღლისავით? დასწინა მოხუც ახალგაზრდა გლეხმა ბიჭმა ამხანაგების სამასხაროდ. შენც მათთან მარაკაში ერევი, შენი რაო? ნუ ამბობ მაგას, ჩემო მამავ და შვილო, უპასუხა თავისებურად კბილად მოხუცმა ტირინის ხმით: სხვა სხვის ომში ბრძენიაო. იქნება კიდევ ეთქვა რამე სოსიას, მაგრამ ამ დროს ხელდახელ გაკეთებული საკაცეც მოიტანეს და რომ მივიდნენ მკვდარის ასაწევად და საკაცეზე დასადებად, ვიღაცამ წაიბორციკა მეწისქვილის ფეხზე და ითაკილა: ეს ვიღაო ხელია ფეხებში გვედებაო? სთქვა წაბორცგებულმა და ღონივრა წაკრა რა ფეხი ბერიკაცსა დაატანა: წადი იქით გაეთრიო. დაბრიყვებული ბერიკაცი გადაიქცა თოვლზე, როგორც იყო წამოდგა და როცა ტყავის კალთებს თოვლისაგან იბერტყავდა, უთხრა ხელის მკვრელს: ცოცხალზე არ გამახარა წუთის სოფელმა და მკვდარზედაც აღარ მატირებთო. ცოდო ვარ შვილო, ცოდო. მართლა რომ ცოდოა, მაგრამ სხვა ვინ არ არის ცოდო? ერთიც ეს არის საჭირ ბოროტო და წყევა კრულვიანი საკითხავი ამ უთავ ბოლო და უსორ მასორო წუთის სოფელში.